საღამო მშვიდობის მეგობრებო, ეხა ვართ კრისტის აუქციონის საიტზე. იმედი მაქ ყველა მიცით, ვინც არ იცით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი აუქციონი, რომელიც გთავაზობთ და თავაზობს მომხმარებლებს ძალიან განსხვავებულ და გამორჩეულ ხელოვნების ნიმუშებს. და დღეს აღმოაჩინა, რომ კრისტის აუქციონი არის უკვე open season-ზე და როგორც მივხვდი, მათ აქვთ რაღაც გარკვეული ნამუშევრები შეძენილი და ისინი ჩვენ მომხმარებლებს გთავაზობენ აი ამ ნამუშევრებს. შეგვიძლია ვთქვათ, ნებისმიერი მათგანი შევიძინოთ. ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითად არის ქვა, რომელიც რაღაც საოცარ ფასად იყიდებოდა რაღაცა პერიოდის მანძილზე და როგორც ჩანს კრისტის აუქციონის წარმომადგენლებსაც ვთქვათ აქვთ შეძენილი ეს ნამუშევარი და ამ ეტაპზე ყველაზე ძვირად ღირებული კი არა და ყველაზე დიდი ფასი, რასაც ამ ნამუშევარს იხდის ერთ-ერთი მომხმარებელი, არის $1,353, თუმცა არ ამგონია, რომ ამ ფასად გაიყიდოს, ბევრად უფრო ძვირი ღირს. ერთ-ერთი ნამუშევარი კიდევ არის ესეთი Cyber Kongs, რომელსაც ამჟამად იხდიან $192,000, 40 ეთერიუმს. მოკლედ ამით იმის თქმა მინდა, რომ კრისტის აუქციონი ალბათ საკმაოდ ცნობილი და საკმაოდ ცნობილი აუქციონია, საკმაოდ ცნობილი კომპანია და თუნდაც ის, რომ ეს კომპანია ჩაერთო NFT-ში და მიმართულებაში, ალბათ კიდე ერთი სიგნალი უნდა იყოს იმის, თუ რა იქნება მომავალში და სად მიგვიყვანს NFT თემატიკა, სად შეიძლება თქვათ რა განვითარება შეიძლება ჰპოვოს ამ ინდუსტრიამ. ამიტომ მოდი დღეს კიდე ერთხელ ვისაუბროთ იმაზე, რა არის NFT. ამ ეტაპზე ეს კითხვა ისე ჟღერს, როგორც ალბათ 2000-იან წლებში კითხვა, რომელიც უკავშირდებოდა ინტერნეტს, რა არის ინტერნეტი. დღეს კრიპტოვალუტაც ჯერ ყველასთვის ხელმისაწვდომი არ არის და ყველა არ არის ამ სისტემაში ჩართული და მითუმეტეს NFT კიდე უფრო ახალია, ბევრად უფრო ახალია ვიდრე კრიპტოვალუტა და მესმის, რომ არიან და არის საკმაოდ დიდი აუდიტორია, რომელსაც თქვათ აინტერესებს რა არის NFT, მაგრამ ნუ ჯერ ვერ გაუგია იმდენად ჩახლართული და იმდენად რთულია და რეალურად არც აქ მნიშვნელობა იმას, რა არის NFT. ესე კონკრეტული ახსნა თუ არიცით NFT-ს, არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. მეც ძალიან მიჭირს ზუსტად ისე გადმოგცეთ, როგორც არის და როგორც უნდა აიხსნას NFT, მაგრამ ჩემთვის NFT ამ ეტაპზე არის როგორი კატეგორია, ეხლა რო აგიხსნათ, როცა თქვათ ნამუშევარს, როცა სერიოზული მხატვრების ნამუშევრებს ყიდულობენ მილიონერები, მილიარდერები და საკუთარი სახლის კედლებს ამშვენებენ ამ ნამუშევრებით და შემდეგ საკუთარ მეგობრებთან, საკუთარ ოჯახის წევრებთან და ნაცნობებთან ამით ტრაბახობენ. მოკლედ აი ეს არის NFT რა. ანალოგიურად მაგალითად კრიპტოპანკს არის ერთ-ერთი ისეთი ნამუშევარი, რომლითაც შეგიძლიათ იტრაბახოთ, რომ უბრალოდ ამ ნამუშევარს ფლობთ. ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი. ეს არის აქტივი, რომელსაც ჩადებული სახსრებიც გაძლევთ იმის საშუალებას, რომ კი არა, იცით, რომ ამ ნამუშევარს როდესაც შეიძენთ, ფასი გაიზრდება. აი ეს კატეგორია NFT, ოღონდ ყველა არა, რა თქმა უნდა, არსებობს უამრავი ნამუშევარი და ძალიან რთულია ყველა მათგანი ამორჩევა და გადარჩევა, გამდინარე იქიდან, რომ ყოველდღიურად უამრავი ნამუშევარი გამოდის, ათასობით შეიძლება არა, მაგრამ 50-100 ნამუშევარი მაინც იდება ყოველდღიურად და ყველას, რომ რაღაცა ღირებულება ქონდეს, ან ყველამ, რომ შეინარჩუნოს ის ფასი, თუნდაც რა ფასს, სადაც გამოსვლის ეტაპზე გაიყიდა, ძალიან რთულია. შესაბამისად ბევრი პროექტი მინახავს, რომელიც ჩამოვარდნილა ნოლზე. ამიტომ თუ ინვესტირებას აპირებთ ამ მიმართულებით, იცადეთ არჩიოთ პროექტები, რომელიც რაღაცა მნიშვნელოვანს გთავაზობთ, რაღაცა ღირებულებას გთავაზობთ.
აი ეს კონკრეტული ნამუშევრები მაგალითად ამ ეტაპზე არის ალბათ ყველაზე პოპულარული. გამდინარე იქიდან, რომ ცნობილი ადამიანები, ცნობილი ვარსკვლავები, ფეხბურთელები, NBA-ის მოთამაშეები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მათგანი ფლობს ნამუშევარს და დღეს უბრალოდ ძალიან პრესტიჟულია ეს ნამუშევარი კონდეს. არა ის ვარიანტები, რომელიც მიმსგავსებულია კრიპტოპანკს, არამედ ნამდვილი ორიგინალი კრიპტოპანკსი და იმის ახსნას აღარ დავიწყებ, როგორ ადასტურებ ამ ნამუშევრის ფლობელობას, რა თქმა უნდა, და სკრინშოტება ნებისმიერ თქვენგან შეგიძლია და შემდეგ ამ ნამუშევრის და ამ სურათის საკუთარ პროფაილზე ატვირთვა და იმის მტკიცება, რომ ეს თქვენია, თუმცა თქვენ ხო იცით, რომ ეს თქვენი არ არის, ეს უნდა დადასტურდეს კონტრაქტით. და ის კონტრაქტი არის ერთადერთი და განუმეორებელი. ანუ როცა ბლოკჩეინ სისტემაში ის ტრანზაქცია გაივლის, ანუ ამ ნამუშევრის შეძენის ტრანზაქცია და თქვენი მეტამასკით შეიძენთ, არა მარტო მეტამასკით, ნებისმიერი ვოლეთით შეიძენთ აი ამ ნამუშევარს. მოკლედ ძალიან რთული ფრაზებია, მესმის შეიძლება ადამიანისთვის, ვისაც წარმოდგენა არ აქვს რა არის მეტამასკი ან ვოლეთი და ასე შემდეგ. მოკლედ ცოტა ადამიანურად რო თქვა, რომ შეიძენთ, ან რომ დააპირებთ ამ ნამუშევრის შეძენას, ის კონტრაქტი იქნება მხოლოდ თქვენს სახელზე და მხოლოდ თქვენ გიქნებათ ცნობა, ვინც არ უნდა დასკრინოს თქვენი NFT ნამუშევარი და კონკრეტულად აი ეს კრიპტოპანკსი. ერთადერთი ადამიანი, რომელიც თქვათ ბაზარზე გაიტანს და ამ ნამუშევარს გაყიდის იმ ფასად, რა ფასადაც იყიდა, ან უფრო ნაკლებად, ან უფრო ცვირად ხართ თქვენ. შესაბამისად იმის შანსი, რომ ის კონტრაქტი გაყალბდეს, არ ვიცი, ალბათ არ ვიტყვი, რომ არის ნული, მაგრამ ბლოკჩეინი გვთავაზობს აი ამ დაცულობას. თუმცა მომავალში რა იქნება, არ ვიცი, მაგრამ ეს კონტრაქტი, რაც რითიც თქვათ თქვენ ადასტურებთ ამ ნივთის მფლობელობას, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რატომაც NFT ნამუშევრები აი ამდენად საინტერესო და მოთხოვნადი გახდა. გამდინარე იქიდან, რომ თქვენ ვერ გაგიყალბებენ იმ კონტრაქტს და იმ ფლობელობას ვერ ჩამოგართმევენ, რაც ამა თუ იმ ნამუშევარზე გექნება. შესაბამისად ინვესტირების დროს ეცადეთ არჩიოთ საინტერესო პროექტები, საინტერესო ეგრე, ანუ ჩემთვის მაგალითად ბევრი პროექტია საინტერესო, თუმცა შემიძენია ბევრი თქვათ ნამუშევარი და ისე მომხდარა, რომ ფასი დავარდნილა მერე კატასტროფულად, ხო? იმდენად სტრაფი ტემპით ვითარდება ეს სფეროც, რომ ძალიან რთულია ისეთი ნამუშევრის არჩევა, რომელიც კი არ მოიკლებს ფასში, არამედ გაიზრდება. ანუ უბრალოდ შეიძლება თქვენ მოგწონდეთ რაღაც ნამუშევარი და უბრალოდ იმიტომ, რომ თქვენ მოგწონთ, უბრალოდ შეიძინოთ და ვсё მეტი არაფერი. თუმცა თუ თქვენ ამ მიმართულებას უყურებთ როგორც ინვესტიციას, ან როგორც ვაჭრობის კუთხით, თუ თქვათ გინდათ დღეს იყიდოთ და ხვალ გაყიდოთ, ეცადეთ რაღაცა ისეთი ტრენდული ნამუშევრები მოიძიოთ, რომელიც უცებ არ გაუფასურდება და შეძლებთ მასზე გამომუშავებას. მაგალითად სენდბოქსი, და შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, რა აქ ამ პროექტს გამორჩეული და მომისმენია, რომ აი ისეთი გრაფიკა, რაც ამ თამაშს აქვს, რა ხდის მას თქვათ გამორჩეულს, ეს ბავშვური გრაფიკა რატო არის ამდენად მოთხოვნადი. თუმცა ჩემთვის პირადად ეს არ არის ბავშვური გრაფიკა, ეს ბევრად უფრო საინტერესოა, ვიდრე რაღაცა პიქსელის პერსონაჟები და პიქსელის შენობები. და ნუ მოდი პიქსელებს თავი რომ დავანებოთ, მარტო მიწაზე რომ ვისაუბროთ, რა შეგიძლიათ ამით გააკეთოთ. მაგალითად მე როშ შემეძინა თავის დროზე და არ ვიცი თუ სხვა ვიდეოებიც ნანახი გაგეცოდინებათ, რომ ვერ მოვასწარი დროულად შეძენა და ამ ეტაპზე ვფიქრობ, მაგრამ ჯერ არ მიყიდი არც ერთი მიწა.
მოკლედ, რა შეგიძლიათ გააკეთოთ? მაგალითად, თუ მაგ საკუთარი ბიზნესი, შემიძლია ერთ-ერთი მიწა შევიძინო და ჩემი კომპანიის ლოგო განვათავსო აი ამ რუკაზე, ხო? რას მაძლევს ეს? რას მაძლევს და პრესტიჟის ამბავია გამდინარე იქიდან, რომ აი რაღაც სადღაც მსოფლიოში არსებობს რაღაც, თქვათ, ქართული კომპანია, რომელიც სენდბოქსის თამაშის მიწაზე, რომელიც არის სულ რაღაც 166,000 ცალი, თქვათ, არის განთავსებული. ანუ ეს ხო ძალიან პრესტიჟულია. ანუ აი ამაზე პრესტიჟული, არ ვიცი, დაწერეთ კომენტარებში, რა შეიძლება შემომთავაზოთ. მოკლედ, ძალიან საინტერესოა. გარდა იმისა, რომ თქვენი სურათის და თქვენი კომპანიის ლოგოს დატანა შეგიძლიათ ამ რუკაზე. გარდა ამისა, ეს არის ძალიან სერიოზული თამაში, რომელიც გაძლევთ საშუალებას, რომ გამოიმუშაოთ ყოველდღიური თამაშით რაღაც თანხები. ანუ კონკრეტულად სენდბოქსზე იმიტომ გესაუბრებით, რომ ნუ ერთი რაღაც მაგალითი მინდა, რომ ავიღო და ამაზე ვისაუბრო და სხვა თამაშებიც დაახლოებით ამ წრილში განვიხილოთ. ამ სენდბოქსის მიწას, როდესაც ფლობთ, თქვენ ხართ მსოფლიოში იმ 166,000 ადამიანს შორის, რომელიც აი ამ თამაშის ნაწილია და ამ თამაშის მიწის მფლობელია. შესაბამისად, ეს ძალიან დიდი პრივილეგიაა გამდინარე იქიდან, რომ გარდა საკუთარი სურათის განთავსებისა, თქვენ შეგიძლიათ აქ შეძენილი მიწა გააქირაოთ. შეგიძლიათ აშენოთ რაღაც შენობები, შეგიძლიათ როგორც მიწის მფლობელს, მოკლედ, თამაში რაღაც პრივილეგიები ჰქონდეთ და წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანი უბრალოდ თამაშობს რაღაც კონკრეტულ თამაშებს. და რამდენი ადამიანისთვის საინტერესო იქნება ისეთ თამაშზე გადმორთვა, რომელიც მას რაღაცა შეთავაზებს, თუნდაც რაღაც ნივთს, როდესაც ფლობს და ეს მართლა მისი საკუთარი ნივთია ამ თამაშში არსებული. რაღაცნაირად უფრო ინტერეს უჩენს ამ თამაშიც, რომ დაკავდეს. შესაბამისად, რაღაცა პერიოდის მანძილზე შეიძლება მიწის ფასი ან გაუფასურდეს, ან კატასტროფულად გაიზარდოს, თუმცა თამაში ჩემთვის იმდენად საინტერესოდ გამოიყურება, რომ გონია ძალიან დიდი მომავალი აქვს და ის ფასები, რაც დღეს არის, თუნდაც ამ ეტაპზე ალბათ $12,000-13,000 გჭირდებათ, რომ ერთი ნაკვეთი შეიძინოთ მიწის, მგონია, რომ რაღაც პერიოდის მერე, როგორც კრიპტოპანკსი ღირდა თავიდან $400-500 და დღეს $500,000 ღირს, აი ანალოგიური ფასები მგონია, რომ ეკნება ამ მიწებსაც. ამიტომ აი ხა ხვდები, რომ ძალიან დიდ ჩანს უშობ ხელიდან, თუმცა ჯერჯერობით მაინც ველოდები რაღაცებს და ამიტომ თავს ვიკავებ, რომ ჯერჯერობით შევიძინო ერთი კონკრეტული მიწის ნაკვეთი. მოკლედ, აი ეს არის, მეგობრებო, NFT. თუ რაღაცა რამდენიმე თვის წინ NFT მოიაზრებოდა როგორც უბრალოდ სურათად, რომელიც არაფერს არ გაძლევდათ, დღეს NFT მარტო სურათები არ არის. არსებობს კარგი ხარისხის სურათები, არსებობს რაღაცა მნიშვნელოვანი სურათები, რომელიც პასიურ შემოსავალს მოგიტანთ. უბრალოდ ამ NFT სურათის, ესე რომ დავარქვათ ფლობით, თქვენ მიიღებთ რაღაც გარკვეულ შემოსავალს, ან უბრალოდ პრესტიჟული იქნება და გამდინარე იქნება, რომ პრესტიჟული იქნება ამ NFT სურათის ფლობა. თქვენი ნივთის ფასიც შესაბამისად მოიმატებს. თუმცა დღეს მხოლოდ სურათები აღარ არის NFT. NFT არის მიწები, მაგალითად, არის შენობები, არის, არ ვიცი, პერსონაჟები. ანუ აი აქ შეიძლება ბევრი რაღაცა არ მოგწონდეთ ახლა ამ სურათებში და ვერ ხვდებოდეთ ყველაფერს, მაგრამ ეს არის მიწა. შესაბამისად, აი ამის ფლობით თქვენ ძალიან დიდი აქტივი გიჭირავთ ხელში და თუ დაგვირდებით, ძალიან ბევრი სერიოზული კომპანია იქნება თქვენს გვერდით. მაგალითად, აი აქ თუ ხედავთ, ტესლას აქ შეძენილი, აი აქვე არის FTX-ის ბირჟა და წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ ამ ყველაფრის ნაწილი, ხო? ანუ ძალიან მაგარია, რა ვიცი, ჩემთვის და ჩემი გადმოსახედიდან მართლა ძალიან მაგარია.
კარგით, რაც კიდე რაზე შეიძლება გესაუბროთ. დღესა ესე გამოიყურება NFT პროექტების ათეული და არა მარტო. ანუ რასაც ვაკვირდები ამ ეტაპზე ის NFT ნამუშევრები, ან ცალკე NFT, ესე ცალკე NFT რო ავიღოთ, ну ძალიან საინტერესოა ხო, მაგრამ კიდე უფრო საინტერესოა თამაშის NFT, თამაშები რომლებიც ვითარდებიან. წარმოგიდგენიათ, აი უკვე 2.1 ეთერიუმია არა პოდიში 1.77. ну а ეს ერთ-ერთი ნამუშევარი კიდე ერთხელ კეთყვით, თუ თავს არ მოგაბეზრებთ რომ მეც მქონდა, გავყიდე 0.5 ეთერიუმად $2,200 და დღეს მათი ფასი არის $9,800. კარგით. gaming NFT-ზე ვსაუბრობდი და რატო ვაკეთებ განსაკუთრებულ აქცენტს gaming-ზე, იმიტომ რომ ეს არის კიდე ბევრად უფრო ახალი თემატიკა NFT-ში. და ანუ აბსოლუტურად სხვა მომავალი ექნება NFT-ს gaming-თან ერთად ჩემი გადმოსახედიდან. თუნდაც აი მირანდუსი ავიღოთ, ესეც არის ერთ-ერთი თამაში და თამაშის გმირების ფლობა ნებისმიერ თამაში, როცა ეს თქვენი კონკრეტული გმირია, მე მგონი ძალიან საინტერესოა ხო. აი მაგალითად ეს ნამუშევარი $970 ღირს, ჯამში არის 2500 ცალი და ну floor price-ი თავიდან იყო ძალიან მაღალი, დაახლოებით 8 ეთერიუმი ალბათ, და მე დავარდა საოცრად. თუმცა ეს გამოწვეულია იქიდან, რომ ეს თამაში ჯერ არც კი გამოსულა, არის რაღაც შემუშავების ეტაპზე 2022 წელს პირველ კვარტალში ვიხილავთ ამ თამაშს. ეს არის გალაგეიმის ერთ-ერთი თამაში და ალბათ არ გაგიკვირდებათ, რატო არის გალაკოინი ამდენად მოთხოვნადი, რატო ქნა ის, რაც ქნა ხო. ვინც კრიპტოვალუტას, კრიპტოვალუტით ვაჭრობთ და ვინც ვაჭრობთ, ყველამ ვიცით გალას შედეგები, როცა ну მე პირადად 0.08 ცენტიდან მქონდა ეს პროექტი შეძენილი და გავყიდე 0.40 რაღაცაზე, აღარ მახსოვს. მოკლედ სადღაც 5x-ით. შესაბამისად სულეს არის მეგობრებო, რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა. უბრალოდ პროექტების არჩევის დროს მე პირადად ამ ეტაპზე უფრო პიქსელის ნამუშევრებს ვანიჭებ უპირატესობას, იმიტომ რომ ხედავ, რომ არის მოთხოვნადი ესეთი ნამუშევრები, ესეთი სურათები, ესე დავარქვათ ჩვენს ენაზე. Ну ратомღაც მოწონთ, არ ვიცი, ратомღაც ტრენდულია, ратомღაც კარგად იყიდება. და ასევე თამაშები. თამაშების NFT და ძალიან ბევრი თამაშია, რომელიც ჯერ, თქვათ, იმდენად ცნობილი და იმდენად პოპულარული არ არის. და ალბათ ეხა არის დრო, რომ ისეთი თამაშები, რომელიც, თქვათ, ამ ცხრილში საერთოდ არ ჩანს და ამ ასეულშიც არსად გვხდება, ალბათ ეხა არის დრო, რომ ესეთი თამაშები და მათი NFT ნამუშევრები შევიძინოთ და რაღაც ეტაპის მერე მივიღოთ საკმაოდ დიდი მოგება. ან ისეც ერთ-ერთი თამაშია, თუმცა ეს ну აქაც მაგ შეძენილი მიწა, მაგრამ რაღაც ძალიან ცოტა უცნაურია, ალბათ დიდი მომავალი ამ ყველაფერს არ ექნება, მაგრამ ნახოთ შემდეგ კვირას, რაღაც საინტერესო აქვს დაგეგმილი ამ Wolf Games. შემდეგ კვირიდან მე მგონი შესაძლებელი იქნება ვითამაშოთ. Ну მე დიდად არა, მაგრამ ვისაც თამაში ენდობა, შეძლებს რომ ითამაშოს და მეც ვთქვათ მაგ ჩემი ერთ-ერთი მიწა და ნახოთ რა შედეგს მომცემს ამ მიწის ფლობა. არგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით, მადლობა დიდი ყურადღებისთვის და დროებით.